ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავა 61 ან დაგვირეკეთ. თამილა გიორგაძე ახალციხის მუნიციპალიტეტის სოფელ წინუბაში ყოფილი ბაგაბაღის შენობაში 8 წელია მარტო ცხოვრობს. წლების განმავლობაში უფუნქციო დარჩენილ შენობაში მას შემდეგ გადავიდა, რაც ბებია გარდაეცვალა. თავს პენსიითა და სოციალური დახმარებით ირჩენს. კარულებია ვაკალი ეხლა ისი მეფია. მაღაზიდან გადმოვიტანე ის რა, თორე ხარი შეიკავოს. აი დაგეხმარებითო და ხარ ველოდები პასუხთან ნახოთ. მიუხედავად ყველაფრისა, ცხოვრებით კმაყოფილია. ერთადერთი, რაზეც ოცნებობს, საკუთარი სახლია. იმ თაღით, რასაც ყოველთვიურად პენსიისა და დახმარების სახით იღებს, წამლებსა და პროდუქტებს ყიდულობს. მისი ყოველდღიური საჭმელი მოხარშული კვერცხი და მაღაზიაში შეძენილი მშრალი საკვებია. გამიძახებენ ხოლმე და ისეთი რასაც ეხლა ცოტა ადვილი თუ კათოფის მე ვერ გახუნდა ის თავისებური ისმდა. ი ორი ხერხი წეცხი. თამილას მეზობლები მარტო არტოვებენ. მის გარეშე საჭმელს არავინ არჭამს. ჩვენ უამისო საჭმელი არ ვიჭამთ. არც დილით, არც შუადღისას, არც საღამოზე ყოველთვის უძახით და ვაჭმებთ. თამილა გიორგაძე 1974 წელს ხაშურში დაიბადა. 10 წლამდე წყნეთის ბავშვთა სახლში ცხოვრობდა. წარსულზე იშვიათად საუბრობს. ნუ როგორც შემიშობლები ამბობენ, იქიდანვე, ნუ დღესო გარდაიცვალა და დაბადების დღიდანვე მოხდი წმეთის ბავშვთა სახლში. გაუკვეველი იყო 1984 წლამდე. არავინ არ იცოდა, ყველა იზახდა, რომ არ და იქვე მერე ჩვენი ცხოვრობდა, არა, ჩემთან ერთად იყო კიდე ერთი ბავშვი ძებო და წვეკეით მოწყვეტი, ეგეც ჩემთან ერთად იზრდა. იმან თქვა, რომ ასეთი პიროვნება არის, რავი, თქვენ გააცო რა. წმეთის ბავშვთა სახლში მის უმშობლებს და ახლობლებს სახლში აღარ წაყვა. ამბობს, რომ ოჯახის მიმართ სითბო არ ქონდა. ბოლომდე ვერაპატია მშობლებს ის, რომ აქამდე ვერ მოძებნეს. ბოლოს ბავშვთა სახლიდან ბებიამ წაიყვანა. 8 წელი მშობლებთან სურამში ცხოვრობდა. შემდეგ საცხოვრებლად სოფელ წინუბანში ბებიასთან გადავიდა. აქ ნახე სითბო ჩემ სოფელში. ამბობს, რომ მიუხედავად ყველაფრისა, წლების განმავლობაში ბებიასთან მშვიდად და ბედნიერად ცხოვრობდა. მათი პენსია საცხოვრებლად საკმარისი არ იყო და ამიტომ ხშირად ბულკის და ნაყინის გაყიდვით ირჩენდა თავს. და ვაჭრობდი, თან სწავლობდი პარალელურად მთელი დღე ბულგზე. წავიდოდი, პენსია ქონა 45 ლარი, ბაბუჩვის 14 ლარი მე. მართლა არ ყოფნე 200-იანი ბურიეს. აქ თამას მეშოულური თბილისში ვაბარე. წავიდოდი ხან ბულკი. აი რაც ისე მე მაროჟნი დავიწყე. მე უკვე თანთანთან მე კეთილმოწყობის სამსახური გაიხსნა, ტერიტორიები ავიღე, ტერიტორიას გვიდი. ყველაზე მეტად მაშინ გაუჭირდა, როცა ბებია გარდაიცვალა. ის სახლი, სადაც წლების განმავლობაში ცხოვრობდა, ახლობლებმა გაყიდეს. თამილა ამბობს, რომ სახლი ავარიული იყო და მის მოვლას ვერ შეძლებდა. ამჟამად ერთადერთი, რაც გააჩნია, 3 მიასედი მიწაა. ბებიის ნაჩუქარნივთებს თამილა განსაკუთრებით უფრთხილდება. ეს ძალი მაინც განსაკუთრებით ჩემი ბაბუშის არის. ყველაფერი რაც არის, ამას ახალ საფეს ამიჯენ, იმიტომ რომ ძველი. თუ მე რამეს მომწეს, აი ერთ არის ისე კიმასვე და ამას ის მე უნდა გავჩვითო, ნუ შეჩასხეს ბავშვებს. ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობაში თამილა გიორგაძის მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია აქვთ. მუნიციპალიტეტის გამგებელი ზაზა მელიქიძე აღნიშნავს, რომ შენობიდან მას ალტერნატიული ფართის მოძებნამდე არ გამოუშვებენ. იმ შენობაში, სადაც ის კლოტონია გათავსებული, ჩვენ ვერ ვხედავთ ჯერჯერობით რაიმეს აუცილებლობას, რაც მუნიციპალიტეტის ეს შენობა მოდგა. ის ადამიანი იქნება იქ, ვიდრე სხვა ალტერნატიულ ფარს არჩევ თავზეც. ქრისტე არ დამკვირეთ ის სიკვდილით და სიკვდილით ადამიანი და საფლავების. თამილას დღე 7 საათზე ლოცვით იწყება. რაც არ უნდა გაუჭირდეს ღმერთს დახმარებას ხშირად არ სთხოვს. დრო ტელეფონზე ჩაწერილი სიმღერებით გაჰყავს. ტელევიზორი არ აქვს და არც არასდროს ქონია. ჯანმრთელობის პრობლემების გამო ნაკვეთს ვეღარ ამუშავებს. 5 ოპერაციის შემდეგ ექიმებამ ძივი საწევა აუკრძალეს. მისი ერთადერთი ოცნებაა საკუთარ მიწის ნაკვეთში პატარა სახლი ჩადგას.
I'm going to go to the house. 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 I'm going to go to the house